ქიქაძე რასაც აკეთებდა სიტიში, ის არის მესი. მესი, მე მაგას მე რო ვიძახი. და ყიფიანზე რო ვიძახი, ზიდანი იყო, მე ზიდანის დონე იყო თქო, არც ეგ არ ჯერა. მოიცა და ქიქაძე იყო ტალანტებით რო დავაყენოთ გვერდიგვერდ მესი და ქიქაძე. კი, გეთანხმები. იგივეს და გეთანხმები. ერთ ფილმს აკეთებდა, ბევრად უფრო მაგრა ვიდრე მესი, იმას მესი ვერ აკეთებს. A few years later. კაი ფეხბურთელია მესი კი ბატონო, მაგრამ ეხლა ყველაზე მაგარი არის და მსოფლიოში არ ყოფილა მაგათი ფეხბურთელი მაგნაირი. ეუსებიოს შეადრი მაგას, კრუიფს შეადრი. სწორი ხარ, აი კრუიფი. ქართველები აიღე აი აიღე თუ გინდა და საბჭოთა ფეხბურთი და ქართველები აიღე რამდენი გინდა ბატონო. არა, კაი ფეხბურთელია მე იმას კი არ ვამბობ, მაგრამ კაი ეხლა აი რა. ამრალი ფეხბურთელი არ დაბადებულო, მაგას როგორ იძახიან, არა სხვენი აქ რა ეს ჟურნალისტები გაგებაში არ არიან ფეხბურთის თო. ეხლა მესზეა ხო ლაპარაკი? ხო, ლაპარაკი. ეხლა მე გეტყვი მესის მინუსებს და მერე თქვი. ხო. მარჯვენა ფეხი. ანუ ხმარობს, მარტო ვერა, თავი თამაშობს? ვერ თამაშობს. მორჩა რა თმინდა, სიჩქარე მითხარია. ხო და არა.